დაიძრა თუ არა პროცესი დავით გარეჯის დილემის ირგვლივ. პრემიერ-მინისტრის ვიზიტი აზერბაიჯანში. დავით გარეჯი მომლოცველებისთვის ხვალიდან გაიხსნება. ხვალიდან ქართული სამღვდელოებისთვის კომპლექსის ფარგლებში არსებული ეკლესიები გაიხსნება. მნიშვნელოვანია რომ კიდევ ნაბიჯ-ნაბიჯ წავიწიოთ წინ იმისთვის რომ ყველა ეს დაბრკოლება იყოს აღმოფხვრილი. როგორ მიმდინარეობს ორ ქვეყანას შორის დელიმიტაცია დემარკაციის პროცესი? გამარჯობა, ეთერშია დღის ქრონიკა თეას სიჭინავასთან ერთად. გუშინ პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარი აზერბაიჯანის პრეზიდენტს შეხვდა. ვიზიტი რომ ნაყოფიერი აღმოჩნდა, ეს უკვე საზოგადოებამ დღეს შეიტყო, როცა მთავრობის მეთაურმა ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი გაახმოვანა. გაირკვა, რომ ხვალიდან ქართული სამღვდელოებისთვის დავით გარეჯის კომპლექსის ფარგლებში არსებული ეკლესიები გაიხსნება. მოგვიანებით მეტი დეტალი გაგვაცნო საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომელმაც განაცხადა, რომ სპეციალური კომისიის შემდეგი სხდომა, რომელიც საზღვრების დელიმიტაციისა და დემარკაციის საკითხებზე მუშაობს, საქართველოში ჩატარდება. მქონდა აბსოლუტურად ღია საუბარი მიმდინარე პრობლემებზე და როგორც შედეგი შემიძლია გითხრათ, რომ ხვალიდან ქართული სამღვდელოებისთვის კომპლექსის ფარგლებში არსებული ეკლესიები გაიხსნება და შესაბამისად ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპობრივად ამ მიმართულებითაც უნდა გქონდეს სერიოზული პროგრესი. ეს პრობლემა უნდა გადაწყდეს ორი ქვეყნის ინტერესების, ნაციონალური ინტერესების გათვალისწინებით, ისტორიული მემკვიდრეობის და ეკლესიის ინტერესების გათვალისწინებით. პარალელურად გაგრძელდება მუშაობა სადელიმიტაციო კომისიის ფარგლებში. თემა არის უაღრესად მგრძნობიარე, უაღრესად სენსიტიური. ყველა სიტყვას, ყველა გამონათქვამს, ყველა მოქმედებას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა და ყველას მოუწოდებ, რომ განსაკუთრებული სიფრთხილით მოვეკიდოთ ამას. საქართველოს დღევანდელი საზღვრები მისი ისტორიული წარსულითაა განპირობებული. ისტორია, გეოგრაფია და ურთიერთმეზობლობა, როგორც ჩანს, ამ შეხვედრის და ალბათ გადაწყვეტილებისაც ერთ-ერთი მთავარი ლაიტმოტივი იყო. ეს შედეგი მნიშვნელოვანი იყო იმითაც, რომ სამონასტრო კომპლექსის ერთი ნაწილის მიმართულებით თავისუფალი გადაადგილება უკვე 5 თვეა შეზღუდულია. ამ ხნის განმავლობაში რამდენჯერმე იყო ვნებათაღელვაც განსაკუთრებულ წუხილს გამოთქვამდა საპატრიარქოს. ამიტომაც დღევანდელი გზავნილი უმრავლესობამ წარმატებად შეაფასა, ოპოზიცია კი კვლავ სკეპტიკური შეფასებებით გამოვიდა. ბატონი გახარიასგან, ივანიშვილის ნებისმიერი სხვა მარიონეტისგან ამის რაღაცა დიდ სამამულო საქმედ გასაღება არის ცინიზმი, იმიტომ რომ ეს პრობლემა როგორ შეიქმნა, ყველას გვახსოვს. ისიც გვახსოვს, რომ ამ პრობლემის დამძიმებას და საქართველოს ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოდ გაღვივებას ამ საკითხში შუღლის ეწეოდა თვითონ ხელისუფლებასთან დაახლოებული ჯგუფები. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გრძნობიარე თემაა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ვნებათაღელვა მოყვება, სულ მცირე ინციდენტებსაც კი ჩვენ მაინც უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი განცხადებებით, არასწორი ინფორმაციის გავრცელებით უფრო მეტი სიმწვავე არ შევმატოთ. 25 წელია უკვე ჩვენ ამ დემარკაციის პრობლემა გვაქვს, ვერც ერთი ხელისუფლების პირობებში რეალურად მისი მოგვარება ვერ მოხდა და მუშაობა აღმოსრებელი ხელისუფლების მხრიდან აზერბაიჯანთან, რა თქმა უნდა, გაგრძელდეს იმისთვის, რომ საბოლოოდ ჩვენი საზღვრის დემარკაციის პრობლემა აღმოიფროს. თუმცა პირველი ხელშესახები მკაფიო შედეგი სახეზეა და ბუნებრივია ძალიან კარგი და მისასალმებელია ჩვენი მხრიდან. ზოგადად საზღვრების დელიმიტაცია დემარკაციის პრობლემა საბჭოთა კავშირისგან მემკვიდრეობად გვერგო. მეტიც, ეს საკითხი მაშინდელმა სისტემამ დამოკლეს მახვილებით დაგვიტოვა და ამ დილემის გადაჭრას უკვე 28 წელია ვცდილობთ. თემა რომ გრძნობიარე და მას რაციონალური მიდგომა სჭირდება, ამას ყველა აღიარებს. კიდევ რა გზავნილები ჩამოიტანა ქართულმა დელეგაციამ ბაქოდან, ამას ვიცე-სპიკერ ზვიად ძიგურისგან გავგებთ, ხოლო როგორი ხმაურება ამ ფაქტს საპატრიარქო, ამას რამდენიმე წუთში დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე გვეტყვის. მანამდე მივესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს ზვიად ძიგურს. საღამოშტებს საპატრიარქო ზვიად, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ, თქვენ იმყოფებოდით დელეგაციაში და შესაბამისად უფრო მეტი დეტალის ის რაც შეიძლება ითქვას ამ შეთანხმების თაობაზე, თქვენგან ველით მეტ ინფორმაციას. ხვალიდან ქართული სამღვდელოებისთვის გაიხსნება ის ადგილები, სადაც შეზღუდული იყო გადაადგილება მთელი 5 თვის განმავლობაში, უკვე მე-6 თვეა. მე-6 თვე მიდის ის გადაწყვეტილება, რომლითაც ჩვენ ვიგებთ, რომ ხვალიდან ეს იქნება შესაძლებელი, ეს შეიძლება ითქვას ერთგვარი კეთილი ნება. ხო, ეს არ ნიშნავს, რომ პრობლემა საბოლოოდ მოგვარებულია. ასე ვუწოდოთ ამ გადაწყვეტილებას?
თეა სავსებით სწორად იყო აქცენტები დასმული, ახლა ვუყურებდი იმ სიუჟეტს, რომელიც მომზადებულია თქვენი ჯგუფის მიერ. გზავნილებით სწორია, რა თქმა უნდა, ეს არის საბჭოთა მემკვიდრეობით დატოვებული პრობლემა. მე უბრალოდ ერთი წუთი თუ მექნება გეტყვით ამასთან დაკავშირებით, რომ საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის საზღვარი არ ითვლებოდა ეს იყო ადმინისტრაციული საზღვარი საბჭოთა კავშირის დროს და ეს ადმინისტრაციული საზღვარი მუდმივად იცვლებოდა. რამდენიმე ვერსია არსებობს საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ასეთი ტიპის ადმინისტრაციული საზღვრის რუკის სახით, ისევე როგორც სომხეთთან და ჩვენ მეზობელ ქვეყნებთან საერთოდ ასეთი მდგომარეობა იყო. ამიტომ, როდესაც ეს პროცესი ჭიანურდება და შემდეგ ამას დაუშვა წლების განმავლობაში საბოლოო წერტილი არ ესმება, სწორედ ასეთი ტიპის მოვლენასთანა გვაქვს საქმე. ეს არის დატოვებული ნაღმები საბჭოთა კავშირიდან, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობით. ეს არის ნამდვილად ასე. რაც შეეხება იმას, თუ რა გზავნილები არის, გზავნილები სწორედ ისეთია. მე გეტყვით, რომ ვარ აზერბაიჯანთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელი, ვიყავი დელეგაციის წევრი, პრემიერ-მინისტრმა ჩვენმა გიორგი გახარიამ ჩაატარა თავისი პირველი ვიზიტი ქვეყნის ფარგლებს გარეთ აზერბაიჯანში და ეს არის ძალიან ლოგიკური, იმიტომ რომ აზერბაიჯანი არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა, არის ძალიან კეთილმეზობლური და საქმიანი ურთიერთობა ჩვენ შორის, ასეთი ტიპის ურთიერთობები ჩვენ ძალიან განებირებული არა ვართ არც სამეზობლოში და არც ზოგადად და ეს თემა, რომელიც დავითგარეთ შეეხება, არის ძალიან მტკივნეული თემა უკვე რამდენიმე წელია. ეხლა მე ოპოზიციის წარმომადგენელს მოусვინე, რომ ახლა ესო მიღწევად გამოაცხადო, სწორი არ არის, რომ შენ თვითონ შექმენი პრობლემა რა, შენ თვითონ აგვარებოდა. მე გეტყვით, რომ ეს დავითგარეჯთან დაკავშირებით გამწვავებები, თემების ახალი არ არის ნამდვილად, ეს ჯერ კიდევ მაშინ გვახსოვს, როდესაც დავითგარეჯში პოლიგონი იყო, სამხედრო პოლიგონი და მაშინ საბჭოთა ჯარის საარტილერიო ნაწილები გამოცდებს ატარებდნენ და მაშინ ეროვნული მოძრაობიდან მოყოლებული აზვირთება ეროვნული მოძრაობის სწორედ დავითგარეჯის ამ პოლიგონად გამოყენებამ გამოიწვია. შემდეგ ყველა ხელისუფლების პირობებში იყო ხოლმე რეციდივები, როდესაც გამწვავდებოდა ურთიერთობა, შემდეგ ისევ იქ კეთილგონიერებიდან ჩვენი აზერბაიჯანელი მეზობლებისა და მეგობრების და ჩვენი ქვეყნის პრაგმატული ინტერესებიდან გამომდინარე მუდმივად ლაგდებოდა. კი ბატონო, უბრალოდ აქ ხაზი გაესვა იმას, რომ ბოლო 5 თვის განმავლობაში ჩვენი ხედავდით აქციებსაც, ხედავდით მოქალაქეები, ამ თემით შეწუხებული მოქალაქეები ჩადიოდნენ და ამიტომ გარკვეული ვნებათა ხელვა წარმოიშვა და ეს ბოლო 5 თვის განმავლობაში საკმაოდ გართულდა სიტუაცია. მიმართულებით და ამიტომ იყო აქცენტი დასმული ამაზე. დეტალებს რაც შეეხება თქვენ დეტალებთან დაკავშირებით გქონდათ სურვილი და მე გეტყვით, რომ ძალიან თბილი ვიზიტი იყო. მე ვყოფილი ვარ ძალიან ბევრი დელეგაციის შემადგენლობაში და გეტყვით, რომ საკვანძო შეხვედრა, რომელიც იყო პრემიერ-მინისტრ გახარიასა და პრეზიდენტ ალიევს შორის დაგეგმილი და ამ ვიზიტის საკვანძო შეხვედრა სწორედ ეს იყო, ნახევარი საათით იყო ჩანიშნული და 1 საათზე მეტ ხანს გაგრძელდა. შემდეგ საუბარი ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი ბატონო ზვიად? ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო, მაგრამ არა ერთადერთი, რა თქმა უნდა, სხვა საკითხებიც იყო. მე ახლა ერთ-ერთზე რა ისაუბრა პრემიერმა და პრეზიდენტმა ამასთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, მაგრამ ერთი რა, სადაც მე ვესწრებოდი შეხვედრას, პრეზიდენტი ალიევი ცალსახად აფიქსირებდა კეთილგანწყობას საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრის მიმართ, საქართველოს როგორც თავისი მეგობარი და მეზობელი სახელმწიფოს მიმართ და ის შეხვედრაც, რომელიც სადილზე გაიმართა, გაგრძელდა დაგეგმილზე უფრო დიდ ხანს და მე არ მინახავს, რომ ასეთი კეთილგანწყობა სხვა დროსაც აფიქსირებდა ყოველთვის პრეზიდენტი ალიევი, მაგრამ რა თქმა უნდა დამოკიდებული იყო პრეზიდენტ ალიევის კეთილნებაზე და ერთი რამაც არის, რომ ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ ძალიან ფრთხილი საკითხია, იმდენად გრძნობიარე საკითხია, რომ ნებისმიერი განცხადება, რომელიც დავითგარეჯთან დაკავშირებით კეთდება ან ერთი ან მეორე მხრიდან, სასწრაფოდ მიდის საზოგადოების ყურამდე, იმიტომ რომ ეს არის თემა, რომელსაც ნამდვილად ჭირდება ფრთხილი და განსაკუთრებული მიდგომა. კი ბატონო, ამას ყველა აღიარებს და ყველა თანხმდებით. ითქვა, რომ ხვალიდან შესაძლებლობა ექნება სამღვდელობას ავიდეს იქ ჩიჩხიტორზე და უდაბნოზეა საუბარი, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ეს გრძელვადიანი საკითხია, ასეა გადაწყვეტილი თუ რაღაც პროცესზეა დამოკიდებული. ფაქტები გინდოდათ და ფაქტებს გეტყვით, რაც თქვენ სიუჟეტში არ ყოფილა, შესაბამისი სტრუქტურების წარმომადგენლებიც უნდა შეხვდნენ ერთმანეთს აღმასრულებელ ხელისუფლებაში, აქ არის სასაზღვრო
სტრუქტურებზე საუბარი და შინაგან საქმეთა სამინისტრო სტრუქტურებზე ისინი უნდა შევხვდნენ და უნდა ჩამოყალიბდნენ რაღაცა ისეთი ფორმაზე და ეს ფორმა არის საბოლოო ჯამში, რაზედაც ყველანი ვთანხმდებით, მე მგონი საქართველოში საპატრიარქოს პოზიციაც, პოლიტიკური სპექტრის პოზიციაც, მთლიანად მორწმუნე საზოგადოების და მთელი საზოგადოების პოზიციაც არის ის, რომ ვიდრე არ დასრულდება საზღვრის დელიმიტაციის პროცესი, მანამდე იქ იყო სტატუს quo აღდგენილი, ანუ გადაადგილება მომლოცველებს, სამღვდელოებას და ასე შემდეგ შეეძლოს თავისუფლად. ეს სტატუს quo არსებობდა წლების განმავლობაში, მაგრამ ბოლო 5 თვე დაირღვატყო, ანუ ამას გულისხმობდა. ანუ გამოდის, რომ ეს 5 თვიანი შეზღუდვა რაც არსებობდა, აღარ იქნება და მოხსნილი იქნება მხოლოდ სამღვდელოებისთვის. არა, თეა, სწორედ ამას გეუბნებით, რომ ეხლა შესაბამისი სტრუქტურები მუშაობენ და სტატუს quo უნდა იყოს ბოლომდე აღდგენილი და ამ მიმართულებით მუშაობა გაგრძელდება. კიდევ ეხლა თუ დეტალებში როგორ გაგრძელდება და რა ამას რა თქმა უნდა იმ სტრუქტურების წარმომადგენლები უფრო კარგად მოგვახსენებენ შემდეგ, როდესაც მუშაობა გაგრძელდება, მაგრამ ერთი არის ფაქტი, რომ ეს თემა, რომელიც ამ ბოლო 5 თვის განმავლობაში, როგორც თქვენ ბრძანეთ, იყო რაღაც ერთგვარად მძიმე ვითარებაში, ეს თემა დაიძრა უკეთესობისკენ და ეს არის ორივე მხარის დამსახურება. მე როგორც პრემიერ გახარიას მიერ ჩატანილ სწორ გზავნილებს ვამბობ, რომ არსებობდა ამას გარდა, არსებობდა პრეზიდენტ ალიევის მხრიდან განსაკუთრებული კეთილგანწყობა და მისი მხრიდანაც სურვილი, რომ დაუშვათ ეს თემა მოგვარებულიყო. ამას მე რაც ჩემი თვალით ვნახე, იმას მოგახსენე. გასაგებია, ჩვენ ვაგდევნებთ ინტენსიურად თვალყურს, რა ხდება მიმდებარე ტერიტორიაზე. რამდენიმე დღის წინ აზერბაიჯანმა დავითგარეჯის ტერიტორიაზე ახალი სასაზღვრო პუნქტი გახსნა. მე არ ვიცი ამ დეტალზე გქონდათ თუ არა საუბარი ბაქოში ვიზიტისას. ეს მოლაპარაკება გულისხმობს იმასაც, რომ მსგავსი სახის პუნქტი გაუქმდება და შეფერხება არ იქნება, იმიტომ რომ ეს პუნქტი ხო გაიხსნა, საზეიმო ცერემონია იყო, იქ თუ არ ვწდები კონკრეტული თანამდებობის პირებიც იმყოფებოდნენ ამ გასაგებია, ამ პუნქტთან დაკავშირებით დიდი ვნებათაღელვა იყო, მაგრამ უბრალოდ არაზუსტი ინფორმაცია არ მიწოდებული იმ თვალსაზრისით, რომ ეს სასაზღვრო გამშვები პუნქტი არ არის გახსნილი უშუალოდ დაუშვათ სასაზღვრო ზოლთან არის, უფრო შიგნით სიღრმეში, ანუ იმ ტერიტორიაზე, რა ტერიტორიაზეც საერთოდ ქართულ მხარეს არასდროს არანაირი პრეტენზია არ ქონია. უბრალოდ გაშუქება ისე მოხდა და ისეთი ფორმით და კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს, ნებისმიერი ტიპის აქტიურობა ან გადაადგილება რაც კი მოხდება დავითგარეჯთან მიმართებაში, იმდენად გრძნობიარე საკითხია, რომ იწვევს ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, ემოციურ განწყობებს, ასე შემდეგ და გასაგებია, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე ამას პირველად არ ვხედავ და დამეთანხმებიან სამღვდელოების წარმომადგენლებიც და დამეთანხმება ყველა, ვინც დავითგარეჯში ყოფილა თუ არ ყოფილა, რომ ეს პერიოდულად ამა თუ იმ რაღაცა მოვლენიდან გამომდინარე, ან გაუგებრობიდან გამომდინარე, შეიძლება ერთ წუთში უცებ პრობლემად გადაიქცეს. ამიტომ ის განცხადებები, რომელსაც დღეს საგარეო საქმეთა მინისტრი აკეთებდა, რომელსაც ჩვენი წარმომადგენლები აკეთებდნენ, რომ ყველანი ვიყოთ მოზომილები, ვისაც ამ ჩვენი ქვეყნის ინტერესი გვაინტერესებს, ეს არის აქტუალური. ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოს დაუშვათ დაკმაყოფილებული ჩვენი მომლოცველი და ჩვენი საპატრიარქოს და სამღვდელოების ინტერესები, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიყოთ გაცილებით უფრო მოზომილები მათ შორის განცხადებებში. ეს ასე ჭირდება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და ეს კარგად ესმით აზერბაიჯანში, სადაც უნდა გითხრათ, რომ სხვათა შორის ძალიან კარგი პრესა ჰქონდა პრემიერ გახარიას ვიზიტს აზერბაიჯანში და ესეც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ არსებულ საკითხთან დაკავშირებითაც ჩვენ პოზიტიურ ძრებს უნდა ვეღოთ. ჩვენ რამდენიმე გზის აღვნიშნეთ, რომ ეს არ არის გუშინდელი ან 5 თვის წინანდელი პრობლემა, ეს არის წლების პრობლემა და სამწუხაროდ საბჭოთა მემკვიდრეობიდან გამომდინარე გვერგო ეს საკითხი, მხოლოდ ამ ტერიტორიას არ ზოგადად საზღვრის დელიმიტაცია კი ბატონო. არ არის დადგენილი, თეა, უბრალოდ ინფორმაციისთვის მინდა გითხრათ, რომ იქაც არის დაუდგენელი მონაკვეთები და რაც შეეხება აზერბაიჯანის საქართველოს საზღვარს, არა მხოლოდ დავითგარეჯის მონაკვეთზე, არამედ 1/3 ჩვენი საზღვრის მთლიანი სიგრძის 1/3-ის დელიმიტაცია ჯერ არ მოხდა. ბატონო, რა უშლის ამას ხელს? გითხარით, მოდით კიდევ
კიდევ ერთხელ ჩავაგოთ. კომისია მუშაობს უკვე წლები თუ არ ვთქვი 94 წლიდან არის შექმნილი საზღვრის დამდგმელი. უფრო ადრე არის შექმნილი, მაგრამ აი გეტყვით რომ შევარნაძის ხელისუფლების პირობებში ამ კომისიამ სულ 2 შეხვედრა თუ 3 ჩაატარა, შემდეგ ასეთივე რაოდენობით შეხვედრა ჩატარდა მხოლოდ სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში, შეიძლება ცოტათი მეტი და ეხლაც უნდა გითხრათ რომ კარგახნიანი წვეტა იყო და ეხლა ადგა. იმდენად არის მგრძნობიარე თემა ეს რომ ვერ დაიძრა ადგილიდან და რა უშლის ხელს გეტყვით კიდე რამდენიმე ადმინისტრაციული საზღვრის რუკა არსებობს ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან და ეს ადმინისტრაციული საზღვრის რამდენიმე ვერსია ემსახურებოდა სწორედ იმას რომ აი ესეთი ტიპის მემკვიდრეობა დაეტოვებინა საბჭოთა კავშირს დაუშვათ თავის მოკავშირე რესპუბლიკებისთვის რომლებიც ისურვებდნენ დამოუკიდებლობას და თავისუფალ ცხოვრებას. ეს არის ახალი ამბავი, ნამდვილად ამაში არაფერი არ არის და სხვათა შორის კომუნისტების დროინდელი მმართველობიდან თუ თქვენ გაიხსენებთ ადამიანებს, რომლებიც ამ საქმეში იყვნენ ჩართულები, თქვენ შეგიძლიათ ისინიც მოიწვიოთ და გეტყვიან, რომ ამას თუნდაც კომუნისტების პერიოდშიც კი საქართველოს და აზერბაიჯანის კომუნისტურ ხელისუფლებებსაც შორის კი ძალიან დაძაბული და დიდხნიანი პრეისტორია უძღვის წინ. ასეთი ვერსიაც ითქვა, რომ ამ პრობლემის მოგვარების ერთ-ერთ ვერსიად შეიძლება დასახელდეს ტერიტორიის გაცვლის საკითხი. განიხილება საერთოდ ეს ვერსია? მოდი ამ თემებზე მე ვერ დაგელაპარაკებით, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან მგრძნობიარე თემაა. კომისია მუშაობს საკითხებზე, რომელიც დელიმიტაციას შეეხება. ჩვენ ამ თვეში თუ არ ვცდები, ჩატარდება ამ დელიმიტაციისა და დემარკაციის კომისიის ხდომა საქართველოში და ეს კომისია მსჯელობს ასეთ ტიპის საკითხებზე. სანამ არ შედგება დაუშვათ რაღაცა ტიპის შეთანხმება და ერთ რამესაც მინდა ხაზი გაუსვა და ჩვენი ტელემაყურებლისთვისაც, რომელსაც აინტერესებს ეს თემა, მინდა ხაზგასმით თქვა. დელიმიტაცია ვერ მოხდება საზღვრის ვერცერთი მონაკვეთი, სანამ ორივე მხარე ხელს არ მოაწერს. სხვაგვარად ეს ცალსახად არის შეთანხმების საგანი. შეთანხმების გარეშე ამ საკითხის გადაწყვეტის არანაირი არც საერთაშორისო, არც რაღაცა სხვა ტიპის პრაქტიკა არ არსებობს. არის მხოლოდ უნდა შევთანხმდეთ მე და თქვენ, რომ საზღვარი გადის აი აქ და მოვაწეროთ ორივე მხელი. თუ ან ერთი, ან მეორე მხარე არ ეთანხმება შეთავაზებულ ვერსიას, ან შეთავაზებულ პროექტს, რომელიც იქნება წარმოდგენილი, ასეთ შემთხვევაში ეს საზღვრის ეს მონაკვეთი ვერ ჩაითვლება დადგენილად და აქედან გამომდინარე, სწორედ გოჯ-გოჯ მიდის ასეთი ტიპის შეთანხმებების მიღწევა. კიდევ ერთხელ გეტყვით, ადმინისტრაციული საზღვარი რუკა ერთ შემთხვევაში სხვა ვერსიას ითვალისწინებს, მეორე შემთხვევაში სხვა ვერსიას, ამიტომ შეჯერების ეს პროცესი საკმაოდ რთულია, მგრძნობიარეა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კოზირი, რომ ჩვენ არა გვაქვს არავითარი ტიპის დეფიციტი ჩვენს აზერბაიჯანელ კოლეგებთან კომუნიკაციის და ლაპარაკის. მათთან ჩვენ ამ ფუფუნებით ვართ განებივრებული, რასაც ბევრ ჩვენს მეზობელთან ვერ ვიტყვით და შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ყველა თემაზე ღიად გახსნილად და პირდაპირ ვილაპარაკოთ, მაგრამ ასევე ისინიც ასევე ღიად გახსნილად და პირდაპირ ლაპარაკობენ ასეთ ტიპის თემებზე და კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯია, რომ დელიმიტაცია რომ მოხდეს საზღვრის და ამის შემდეგ დემარკაცია, ანუ მე შემდეგ აღნიშნა რომ მოხდეს და დაფიქსირება ამ საზღვრის, ამისთვის საჭირო არის ორივე მხარის რაციონალური მიდგომა? რაციონალური რა, ხელმოწერა. რაციონალური მიდგომა სხვა რამე. ამ ხელმოწერამდე გარკვეული შეთანხმება უნდა შედგეს. ხელმოწერა ეს არის ბოლო პუნქტი, მანამდე არის გასაკეთებელი, ჩასატარებელი ძალიან დიდი სამუშაო. ნუ პრემიერმა მასაც გაუსვა ხაზი, რომ ორივე ქვეყანამ თავისი ნაციონალური ინტერესებიდან გამომდინარე უნდა იხელმძღვანელოს ამ საკითხში. და ასეც იქნება, აბა ხა არც ერთი ქვეყანა თავის ეროვნულ თუ რაღაც პოლიტიკურ ინტერესებს, რა თქმა უნდა. ბოლოს მოკლედ მინდა კითხოთ ბატონს, იმიტომ რომ ჩვენ შემდეგი სტუმარი გველის გარდა ამ საკითხისა, თქვენ აღნიშნეთ კიდევაც, რომ სხვა საკითხებზე იყო აქცენტი გაკეთებული, განვიხილეთ ეკონომიკური თანამშრომლობის მნიშვნელოვანი სფეროები, როგორც არის ვაჭრობა, ტრანსპორტი, ურთიერთო ინვესტიციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა კონკრეტული მოლოდინი გვაქვს ამ შეხვედრიდან? გარდა დავით გარეჯის საკითხი. გეტყვით რა კონკრეტული მოლოდინი გვაქვს? ჩვენ ვართ ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორები აზერბაიჯანი და საქართველო, ასევე აზერბაიჯანული ინვესტიციების ძალიან დიდი მოცულობა შემოედინება საქართველოში და ისეთი
თანამშრომლობის პირობებში, რომელიც მე ვნახე სტარტი როგორი იყო ამ თანამშრომლობის ბატონი ილხამ ალიევისა და ბატონი გიორგი გახარიას ვიზიტის შედეგად, ველოდები რომ უფრო ინტენსიური გახდება ეს თანამშრომლობა და ეს ძალიან კარგად წაადგება ჩვენს ქვეყანასაც, ძალიან კარგად წაადგება აზერბაიჯანსაც. ჩვენ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, გვაქვს საერთო რკინიგზა, რომელიც არის ორივე ქვეყნის ეკონომიკურ ინტერესებში, რომ იყოს მაქსიმალურად დატვირთული. ასე რომ ბევრი თემაა ისეთი, სადაც ჩვენ და ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანია, აზერბაიჯანის და საქართველოს მუდმივად ამდენი წელიწადია საერთაშორისო ასპარეზზე არიან ერთმანეთის ცალსახა მხარდაჭერები და ჩვენ ესეც მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პოზიტივია და უნდა პოზიტივების ნაწილში უნდა გქონდეს მატება და მრავლება. მადლობა ბატონ ზვიად მობრძანებისთვის. ზვიად ძიძიგური საუბრობდა პირდაპირ ეთერში, გავაგრძელებთ გამოშვებას. ამ შეხვედრამდე რამდენიმე დღით ადრე 1 ოქტომბერს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ წერილობით მიმართა პრემიერ-მინისტრს, საგარეო საქმეთა და შინაგან საქმეთა მინისტრებს, ასევე რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ხელმძღვანელს. წერილში საპატრიარქო უდაბნოსა და ჩიჩხიტურის მონასტრებთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ სრულიად გაუგებარია აზერბაიჯანული მხარის ის ქმედებები, რომლითაც უდაბნოს და ჩიჩხიტურის მონასტრები 2019 წლიდან ფაქტობრივად ჩამოგვართეს და იქ სრულიად შეზღუდეს მომლოცველებისთვის და ტურისტების, ასევე სასულიერო პირების ასვლა. გამოდის, რომ ამდენი ხნის რეალობა წელს ყოველგვარი ლოგიკის გარეშე შეიცვალა, რასაც ჩვენ ვერ შევეგუებით, ნათქვამია პატრიარქის მიმართვაში, სადაც ილიამ მეორე დელიმიტაციისა და დემარკაციის პროცესის დასრულებამდე აქამდე არსებულ სტატუს კოს აღდგენას ითხოვდა. პატრიარქი იმედს გამოთქვამდა წერილში, რომ პრემიერის ჩარევით საკითხი დადებითად გადაწყდებოდა და საერთაშორისო ნორმებით გამტკიცებული ისტორიული სამართლიანობა აღდგებოდა. როგორ აფასებს დღევანდელ შეთანხმებას საპატრიარქო დეკანოზი მამა ანდრია ჯაღმაიძე არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით მამა. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოდით პირველ რიგში საპატრიარქოს პოზიცია გავიგოთ. დღეს გავიგეთ პრემიერ-მინისტრისგან, რომ ხვალიდან უკვე სასულიერო პირებს შესაძლებლობა ექნებათ ავიდნენ იმ ტერიტორიაზე, სადაც 5 თვის განმავლობაში გარკვეული შეზღუდვები არსებობდა. ეხნება მომეცით შევაფასო ეს ვითარება ცოტა უფრო ფართედ, ხომ ძალიან მნიშვნელოვანი არის კეთილმეზობლური ურთიერთობის შენარჩუნება ჩვენს ისტორიულ მეზობელთან და ძალიან მნიშვნელოვან სტრატეგიულ პარტნიორთან ქვეყნისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა იმ ადამიანის შრომა, ვინც ამ კეთილმეზობლურ ურთიერთობის შენარჩუნებაზე იშრომა. მისასალმებელია ძალიან, რომ პრეზიდენტ ალიევის დამოკიდებულება ორიენტირებული არის პრობლემის მოგვარებაზე. ძალიან გვაიმედებს და გვახარებს ჩვენი პრემიერის ესეთი ენერგიული ჩართულობა და პოზიტიური შედეგი პირველი აი ამ შეხვედრიდან. აღსანიშნავი არის, რომ ამ კეთილმეზობლურ განწყობაზე ეკლესიაც მუდმივად ზრუნავს და უპრეცედენტო შემთხვევა გვაქვს, როდესაც რელიგიური ლიდერები, განსხვავებული კონფესიის რელიგიური ლიდერები ასეთ ურთიერთობაში არიან, როგორც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და სრულიად კავკასიის მუსლიმთა ლიდერი ფაშაზადე. და ესაც ძალიან მნიშვნელოვნად აუმჯობესებს აი ამ ფონს. ჩვენ მივიღეთ დღეს შედეგი, რომ შეგვეძლება ასვლა აი ამ ჩვენს უძველეს უწმინდეს მონასტრებში. მნიშვნელოვანი არის აქ აღნიშნოთ აუცილებლად, რომ სიხარული ჩვენი სრულყოფილი იქნება, როდესაც მრევლთან ერთად შევძლებთ იქ ასვლას და ეს იმედს გვაძლევს, რომ უახლოეს მომავალში ესეც გახორციელდება, რადგანაც ეკლესია არის სასულიერო პირების და მრევლის ერთობლიობა და მისი გაყოფა რაღაცნაირად წარმოუდგენელი არის. ამიტომ ჩვენ მოუთმენლად ველით ამ ეტაპს მოლაპარაკებისა, როდესაც მრევლთან ერთად შევძლებთ იქ ასვლას. მამა, გქონდათ თუ არა კომუნიკაცია თუნდაც დელეგაციის ჩამოსვლის შემდეგ ხელისუფლების წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ ბატონმა ზვიადმა სულ რამდენიმე წუთის წინ აღნიშნა, რომ სტატუს-კვოს აღდგენას გულისხმობს ეს შეთანხმება, ანუ ამ ეტაპზე სასულიერო პირებს კი ეძლევათ შესაძლებლობა, მაგრამ სტატუს-კვოს აღდგენა ნიშნავს, რომ მათ იმ ტერიტორიაზე უკვე მომლოცველებიც უნდა გადაადგილდებიან, ხო ესე? თუ გაარკვიეთ ეს დეტალები? დღეს მნიშვნელოვანი საკითხები გქონდა ხვალ სტუმრად უნდა ჩამოვიდეს ეს მნიშვნელოვანი სტუმარს ველოდებით თურქეთის რელიგიის
მინისტრი, ასე ქვია, ამისთვის იყო უფრო მზადება და ალბათ ხვალ შევძლებთ უფრო მეტ კომუნიკაციას ხელისუფლებასთან, მათთვისაც დღეს მძიმე დღე იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახსნა განმარტებები დაჭირდათ, ალბათ ხვალ ეგვექნება უფრო დაწვრილებით ამის შესახებ გამოკითხვის საშუალება. თუმცა თქვენ მართალი ბრძანეთ, რომ სტატუს quo-ს აღდგენა გულისხმობს ამას, რომ მომლოცველებიც და ტურისტებისთვისაც უნდა იყოს ხელმისაწვდომი ეს ტერიტორია. ჩვენ კარგად გვაქვს გააზრებული, რომ მეზობელთან ძალიან მნიშვნელოვანი არის სიფრთხილით მოვეკიდოთ ესეთი გრძნობიარე საკითხების გადაწყვეტას და რომ დარჩეს სამართლებრივ ფარგლებში ეს ყველაფერი, ამიტომ ნაბიჯ აქეთკენ წასვლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ამიტომ ველოდებით ამას. კიდევ ერთი საკითხი, რამდენიმე თვის წინ, როდესაც ეს გააქტიურდა ეს პროცესი, გარეჯის სადავო ტერიტორიების თემაზე საპატრიარქოში იმყოფებოდნენ აზერბაიჯანის ელჩი და მაშინ ითქვა, რომ საპატრიარქო აქტიურად უნდა იყოს ჩართული. გეძლევათ ეს შესაძლებლობა ამ საკითხზე აქტიურად ჩართულობის? ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ სახელმწიფო მოგცემ ამის საშუალება და ჩვენ გვაქვს მონიტორინგის საშუალება. ანუ ჩვენ ყოველ ნაბიჯზე ვღებულობთ ინფორმაციას, რა გაკეთდა ყოველი კომისიის შეკრებაზე, იქ ადგილზე, როდესაც ექსპერტები გადიან. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალს და ვხედავთ, რომ ძალიან დიდი განსხვავება არის ძველი კომისიის მუშაობის შედეგებსა და ახალი კომისიის მუშაობის შედეგებს შორის. დელიტიმაცია დემარკაციის კომისიას დიახ, ამ კომისიაზე საუბრობთ და ძალიან გულდასაწყვეტი არის, რომ წლების განმავლობაში ძველმა კომისიამ იმუშავა ძალიან არაეფექტურად. შეიძლება ვთქვათ, რომ საზიანოდ კიდევაც და ის არასახარბიელო მოლოდინები აზერბაიჯანის მხრიდან, რომ ამ ტერიტორიაზე მათ სამუდამოდ ესე იგი, ვიღაცას ჰქონდა ამის იმედი, რომ სამუდამოდ ესე მოხდებოდა, რომ საზღვარი გაივლებოდა ჩვენს საზიანოდ, ეს მოლოდინები სწორედ იმ ძველი კომისიის არაეფექტურმა და შეიძლება ითქვას უპასუხისმგებლო მუშაობამ მოიტანა. და დღევანდელ კომისიაში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, იმიტომ რომ პირველივენა დიდი ხანი არ არის, რაც მოქმედებს ეს კომისია და ხედავთ, რომ ისინი მოქმედებენ პრინციპულად, მათ სამართლიანობის აღდგენაზე ორიენტირებული მოწოდება აქვთ, იცავენ პოზიციებს და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ ყველამ ვიცოდეთ, თელო მოსახლეობამ, რომ ყველა ისტორიული, კარტოგრაფიული თუ ხელოვნებაცოდნეების დასკვნები იძლევა ერთმნიშვნელოვან დასკვნას, რომ ეს არის ქართული სიწმინდეები და აი ამ პოზიციებზე მდგომი კომისიის მუშაობა ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ იმედს, რომ რეალური სამართლიანი სურათი აღდგება იქ. თავარი არის, რომ სახელმწიფოს მხრიდან იყოს ხარდაჭერილი ამ კომისიის ეს პრინციპულობა და ჯერჯერობით ამას ხედავთ ჩვენ და იმედის თვალით უყურებთ ამას. დიდი მადლობა. ანუ ეს შეთანხმებაც გარკვეულ ოპტიმიზმს ჩვენ საპატრიარქოს, რომ დავით გარეჯის საკითხი ერთხელ და სამუდამოდ ისე დასრულდება, რომ ჩვენი ეროვნული ინტერესები იყოს პირველ რიგში. საქმე იმაშია, რომ თუ თვალს მიადევნებთ ბოლოს საპატრიარქის მიერ გაკეთებულ განცხადებას, იქ აღნიშნული არის, რომ ეს ტერიტორია ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ არის არა ზოგადად სახელმწიფოს კუთვნილება, არამედ ეს არის საპატრიარქოს კუთვნილება და არსებობს პრინციპული საკითხები, რომელზედაც ჩვენ პოზიციას ვერ შევარბილებთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მამა ანდრია ჯაღმაიძე იყო ჩვენი სტუმარი. დღის ქრონიკა ამით დასრულებულია. ხვალ უკვე გურამ ნიკოლაშვილი იქნება პირდაპირ ეთერში. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შაბათს 8 საათზე ქრონიკაში, ასე რომ დროებით.